ვიდრე დავიწყებდე მე მინდა სამძიმარი გამოუთქვა კახეთში დაღუპული ადამიანების მიმართ, მათ შორის სამძიმარი გამოუთქვა ოლიმპიურ ჩემპიონ ზურაბ ზვიადაურს. მაგრამ ყველა შევახსენო, რომ თავად ზურაბ ზვიადაური არის ერთ-ერთი ფუძემდებელი ამ ქვეყანაში ძალადობის. სამწუხაროდ დიდი სპორტსმენი, ლეგენდა ამ ქვეყნის პარლამენტში ხედავდით, რასაც ჩვებოდათ, ხო? ესე იწყება ძალადობა, ის ხდება გადამდები და ბუმერანგის ეფექტი აქვს, შეიძლება უკან მოგიბრუნდეს. ძალიან მწუხვა რომ ზურაბ ზვიადაურს ეს უკან მოუბრუნდა, ძალიან სამწუხაროა ეს, მაგრამ აუცილებლად სათქმელია. კიდევ ერთხელ გამოვთქვა ჩემს ასე ვთქვათ მწუხარებას იმის გამო, რაც მოხდა. ეხლა რაც შეეხება თქვენ რაც ვკითხეთ, ეხლა პრაქტიკულად პასუხი არ დამიტოვეთ, იმიტომ რომ რაც თქვენ მოყევით, ეხლა პასუხია. თქვენი ბინის ქურდობა არ მომხდარა რეალურად, ეს არ არის ქურდობა, ეს არის ქურდობა, რომლითაც შენიღბულია სხვა დანაშაული, ხო? ანუ ხშირად ქურდობით ნიღბავენ მკვლელობას, ხშირად ქურდობით ნიღბავენ კიდე სხვა ტიპის დანაშაულებს, მაგრამ საქართველოში ქურდობით ნიღბავენ სახელმწიფოს მიერ ჩადენილ დანაშაულებს. თქვენი მე სრულიად დარწმუნებული ვარ ამაში, არის სუსის მიერ შეტეხილი და პასუხი იმაზე თუ რატომ გონია ასე იყო თქვენს მონათხრობში. შეუძლებელია ეს იყოს ქურდობა და ყველაზე უფრო ნაკლები ღირებულების ამორტიზირებული ლეპტოპები წაეღოთ. იქ უბრალოდ ვერ გაარჩიეს ეს რა იყო და TV პირველი რო ეხლა განსაკუთრებული ინტერესის ქვეშ არის ინფორმაციის მიწოდების კუთხით, აი იმ ტრიტრის ცნობილი კადრების მე ეს ყველამ ვიცით, ამიტომ მე მაინც მოუწოდებდი ყველას რომ გაუფრთხილდეს საკუთარ საცხოვრის, იმიტომ რომ ეს შეიძლება ყველგან მოხდეს, განსაკუთრებით TV პირველი ჟურნალისტების მიმართულებით. ცხადია რომ ეს არის ასე. ამას არ ჭირდება დამნაშავის ფსიქოლოგიის ცოდნა, მე მსხვერპლი ვარ ამ ხელისუფლების წლების განმავლობაში და ამას ჭირდება ხელისუფლების ფსიქოლოგიის ცოდნა და ამიტომაც მე როგორც იურისტი დანაშაულის ფსიქოლოგიას კი ვიცნობ დამნაშავის, მაგრამ როგორც მსხვერპლი გაცილებით უკეთ გავიცანი, სამწუხაროდ რა თქმა უნდა ეს სულ არ არის სასაცილო, უბრალოდ მართლა ის მეღიმება ნერვულად ეხლა გავიცანი ამ ხელისუფლების ფსიქოლოგია, ხო ეს ყველგან ხდება, სადაც მე ვიმყოფები. იქნება ეს სასტუმრო, იქნება ეს სახლი თუ ასე შემდეგ, ეს ხდება ყველგან, მე ამას უბრალოდ არ ვიმჩნევ და არაფერი არ მაქვს დასამალი ეხა ჩემ ცოლთან ერთად ვარ იმ ნომრებში თუ სადაც ვარ და ნუ ეხა თუ ძალიან აინტერესებთ უყურე, მაგრამ მე ზუსტად ვიცი რომ ეს ასე ხდება და ამისი მატერიალური მტკიცებულებებიც მაქვს, როცა მჭირდება, იმიტომ რომ მე მაქვს აპარატურა, რომელთაც ამას ვამოწმებ და პირობას გაძლევთ, რომ თქვენ სახლით შემოწმდება ამ აპარატურით, რომელიც დაპლუსებული ამაში დარწმუნებული ვარ, ეს აღმოჩნდება თუ არ აღმოჩნდება იქ ნებისმიერ შემთხვევაში მე ღრმად მწამს, რომ არ არის ეს ქურდობა, უბრალოდ ლოგიკური არ არის, ხა ქურდები არ არიან სულელები, რომ დატოვონ სამკაულები, დატოვონ ახალი ტექნიკა და ამ ლეპტოპზე უფრო ძვირადღირებული ტანსაცმელიც კი და წაიღონ ორი ამორტიზებული ლეპტოპი, ხო, რომელიც გასაყიდადაც ძალიან რთულია, არა მხოლოდ მისი ღირებულების გამო, არამედ იმის გამო, რომ როგორც კი ინტერნეტს მიუერთდება მისი დანახვა ეგრევე შეიძლება. თუ რა თქმა უნდა ამას უსი არ აკეთებს, ხო? ანუ ასე ვთქვათ, IP კოდით ეგრევე იპოვით მაგ კომპიუტერებს, თუ ის მიუერთდება, ასე ვთქვათ, ინტერნეტს. ხო, ამიტომ აბსურდია იმაზე მსჯელობა, რომ ეს არის ქურდობა, ეს არის ქურდობით შენიღბული სახელმწიფო დანაშაული. ჟურნალისტის წინააღმდეგ. რატო არის ეს გასაკვირი? ქვეყანაში სადაც იუსტიციის მინისტრი ქურდობით შენიღბულ ძალადობას ჩადის, მიკროფონის მოპარვას გულისხმობ, მას ხო მიკროფონი არ უნდოდა, მაგრამ ნუ ძარცვა იყო ჩვეულებრივი, არაფერი ზედმეტი არ ჭირდება ძარცვა და ჟურნალისტური საქმიანობის შეფერხება, ხო? და ეს მან ჩაიდინა იმისთვის, რომ დაენახვებინა ყველასთვის, რომ ფეხებს ვერ მოგჭამთ, რასაც გვინდა იმას უზავ ჟურნალისტებს პირდაპირ ეთერში მოვპარავ, წავართმევ მიკროფონს და არ დავუბრუნებ. თავში ჩავარტყავ მიკროფონს, როგორც ეს ჩემს ქუთაისის რეპორტერს გაუკეთეს, ვაჩეს და არავინ ამაზე პასუხს არ აგებს, ხო? ბახოსანაიას ოჯახს ქუჩაში დაუხდები და სემატყებას ავტეხავს. ნიკა გვარამიას შვილებს უთვალ თვალებ, თუმცა და არავინ პასუხს არ აგებ. ვახოს ესე იგი გაუსწორდები ფიზიკურად და მიშურს ჩავაგდებ უკიდურესად მძიმე ემოციურ მდგომარეობაში და მე რა ამას შეგნებულად ვაკეთებ, ამას მეტიც ღიად ვაკეთებ და რა? არაფერი. აი ამას გვეუბნებიან ღიად. ამოცანა ზუსტად ეგ არის, რომ ეგ გვითხრან.
ღიად რო აკეთებენ ეს ერთია და პასუხს რო შეგნებულად და დემონსტრატიულად არ აგებიებენ, ეს მეორეა და მთავარი პრობლემაა. თვითცენზურის განვითარების, რომელიც ყველაზე დიდი მტერია ჟურნალიზმის, თავისუფალი ჟურნალიზმის, არა ცენზურა. თვითცენზურა არის ყველაზე დიდი მტერი, იმიტომ რომ ცენზურას ებრძვი და იმას ხედავ და თვითცენზურას ვერ ებრძვი საკუთარ თავში. გაცილებით უფრო რთული დასამარცხებელია თვითცენზურა. ეგრევე იწყებს ჟურნალისტი ამ ძალადობების სერიის მერე ფიქს დასვას თუ არა მწვავე შეკითხვა. კი, ჩვენ 5-6 ივლისის მოვლენების შემდეგ ნიკა, ყველა ჩვენს ჟურნალისტზე, ჩვენს თანამშრომლებზე ვიცით რაც ხდებოდა პარლამენტის კედლებში თუნდაც. ნიკა გვარამიას, ვახოს ანაიას, ინგა გრიგოლიას ეკამიშოლაძეს დამწყებდა ახალგაზრდა ჟურნალისტს 10 ჯერ უფრო მეტად ემართება. ხო ხტებით ეს ჩვენ ყველას გვემართება. ვაღიარებთ ამას თუ არა, ვიცით თუ არა რომ გვემართება, ანუ ქვეცნობიერად ეს იმდენად არის ჩვენ გონებაში. ეს მუშაობს, მეგობრებო, მუშაობს განსაკუთრებით სულროდ აუცილებლად იმ ჟურნალისტს კი არ უნდა შეეხოს, რო ხედავ, რომ შენს კოლეგას ასე ექცევიან ნებისმიერი არხიდან, შენ იწყებ საკუთარ თავზე ექსტრაპოლაციას ამ შემთხვევის და სწორადაც იწყებ, იმიტომ რომ არ ახარ დაცული და ამას კიდევ ერთხელ ამბობ, ღიად გვეუბნებიან, რომ დანაშაულსაც ჩავიდენ, მაგრამ კიდევ უფრო საშიშ რამეს გვეუბნებიან, რომ პასუხსაც არავის არ ვაგებია. როგორც არ აგებინეს პასუხი არც ერთ დამკვეთს და არც ერთ ორგანიზატორს ლექსოლ აშქარავასთან დაკავშირებით და 5-6 ივლისს რაც მოგვიწყვეს. ნიკა, სადამდე შეიძლება მივიდეს ეს ყველაფერი? სადამდე შეიძლება მივიდეს, რა შეიძლება ველოდოთ? მე გადაცემის დასაწყისში ვთქვი, რომ მე არ მეშინია და არც არაფრის შეცვლას არ ვაპირებ, ყველაფერს რასაც ვფიქრობ ეთერში ღიად ვამბობ და ასე ვაპირებ, იმიტომ რომ მე ეს ქვეყანა მიყვარს. იმიტომ რომ მინდა რომ ეს ქვეყანა იყოს უკეთესი. ფარული ვიდეო გადაღებები ამ შემთხვევაში ჩემთან დაკავშირებით, ინგასთან დაკავშირებით და შენთან დაკავშირებით. და ვიდრე არსებობენ ადამიანები, როგორც ჩვენ ვთქვით ეს ღიად და არ შეგვეშინდა, გავაგრძელეთ ბრძოლა უფრო შემართებით და დღეს რაც ჩვენ თქვი, უკვე მეორე შემთხვევაზე შენთან დაკავშირებით, რომ არ მეშინია და მაინც ვიომებ, რამდენი სახლიც არ უნდა გატეხოთ, ვიდრე ასეთი ადამიანები არსებობენ, ვიდრე არსებობს ვახოსანაია, რომელიც მიდის და ბოლომდე იბრძვის, რომ პასუხისგებაში მიაცემინონ, ვიდრე ის ადამიანები, ვინც ახლა იქ ჩასაფრებულები ვართ, პირდაპირ ვეუბნები ყველას, აი ველოდებით რა ბედი ეწევათ იმ ადამიანებს. დიდი იმედი არ მაქვს, მაგრამ ჩასაფრებულები ველოდებით, ხო? ნამდვილად ამ სიტყვის სრული გაგებით, ხო? ვიდრე არსებობს ეკაკვესიტაძე, რომელსაც მიუქცევენ ადამიანებს, ბავშვებს ჩაუგდებენ ისტერიკაში, უბრალოდ შეაშინებენ, იმიტომ რომ ჩვენ ვლაპარაკობთ მცირე წლოვანებზე, არასრულ წლოვანებზე, ხო? ვიდრე არსებობს ეკაკვესიტაძე, რომელიც აი თვითონ მძიმე შოკიდან როგორც კი გამოვა, იწყებს მოკვლევას, იპოვის იმ ადამიანებს, ვინ არიან, სად მუშაობენ და გამოვა და აი უმძიმესი ტექსტებით შეუტევს მათ, ვიდრე ასეთი ადამიანები არსებობენ არა მარტო ჟურნალისტიკაში, პოლიტიკაში, საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ასე შემდეგ, მანამდე ეს ქვეყანა ვერ დამთავრდება. და რამდენიც არ უნდა ვიძახოთ ეხლა, რომ მაგალითად ავღანეთის მაგალითით, რომ ცივილიზაცია მარცხდება, არ არის ეს სწორი დასკვნა. ცივილიზაცია და პროგრესი ვერ დამარცხდება. ეს არის ისტორიის ბორბლის უკუღმა დატრიალება და ეს ვერ მოხდება. არ მომხდარა არასდროს. არ მომხდარა არასდროს. ყოფილა მძიმე შაუბნელი პაუზები, მაგრამ ეს რომ პროგრესი დამარცხებული იყოს რეგრესთან, ბნელი ნათელთან, ეს არ მომხდარა. და ბოროტი კეთილთან, ასეთი რამ არ მომხდარა ნამდვილად და არც მოხდება მანამდე, ვიდრე ვერ მოხდება. ვიდრე მე პირადად ვერ მოხდება. სული პირში მიდგას. ავღანეთში რაც ხდება, არასწორი პარალელია საქართველოსთან. არასწორი პარალელია ავღანეთის და საქართველოსი. ავღანეთში რაც ხდება, ეს არის ავღანეთის ცივილიზაციური არჩევანი. ძალიან მწუხვარ, მაგრამ ეს ასეა, რაც ნამდვილად შეიძლება დასრულდეს. ავღანეთზეც მე ძალიან კვალიფიციური სტუმარი მყავს გადაცემის ბოლოს და იმასთანაც ვისაუბრებ. ტომების ხრიოკ სათარეშო ადგილად, ხო, რელიგიურად მოტივირებული ნომადების, მაგრამ საქართველოს ჯერ ერთი ძალიან დიდ ბოლოში ყველასთან გაცილებით უფრო ღრმა ცივილიზაციური წარსული აქვს და გაცილებით უფრო მყარი ცივილიზაციური ფესვები და საქართველოში ესეთი რამე ვერ მოხდება, იმიტომ რომ ჩვენი ცივილიზაციური არჩევანი არის განსხვავებული და ღიად დეკლარირებულად არის ევროპული და ეს ბოლოს საუკუნეების განმავლობაში ესეა, ბოლოს გადამოწმდა რამდენიმე წლის წინ, 20 და 30 კი არა. აი ახლა ხან სულ
2000-იანი წლების მეორე, ასე ვთქვათ, 2000-დან 2006 წელი იყო თუ 7 თუ არ ვცდები, ხო? სადაც კიდევ ერთხელ ქართულმა ხალხმა თქვა, რომ დიახ, ჩემი ცივილიზაციური არჩევანი 70%-მა დაახლოებით თქვა, რომ ეს არის დასავლეთი. ნატო და ევროკავშირი. დასავლეთი, თუმცა ეს ხელისუფლებას უცდილობს, რომ სხვაგან წაგვიყვანოს ჩრდილოეთისგან. ვერანაირი ბიძინა ივანიშვილები, ვერანაირი შაუბნელი რაღაცა პატრიოტთა ალიანსები თუ ვიღაც რაღაცა გაუგებარი ერი თუ ასე შემდეგ, ამას ვერ იზავს. შეხედეთ მათ რეიტინგებს 3%, 2%. ოცნების რეიტინგთან ამ გაიგივება ჩვენი ცივილიზაციური არჩევანი არის არასწორი. იმიტომ რომ დასკვნა გაკეთდა გვიან მძიმე პროცესის, მაგრამ მაინც გაკეთდა. 2012-ში ოცნების არჩევანი არ იყო ჩვენი ცივილიზაციური არჩევანი, ის იყო არჩევანი, ну იმათი ვინც აირჩია ოცნება არაჩვენი, ის იყო არჩევანი, რომ შეეცვალათ ხელისუფლება. ოღონდ იმ მოტივით, რომ ყველას ვინც ირჩევდა, ეგონა რომ ირჩევდა უკეთესს. კი ბატონო. ეს არ გამართლა, სავსებით ცხადია. ჩვენი პრობლემაა ის, რომ ბევრი ფული აქვს ამ კაცს, მოაჯდა ყველაფერს, როგორც ანაკონდა და გუდავს, მაგრამ მისი პრობლემები გაცილებით უფრო დიდია და მის პრობლემებს ქვია ქართველი ხალხი. მე ნამდვილად დარწმუნებული ვარ. ქართველი ხალხი და კრიტიკული მედია, რომელსაც ყველანაირი მეთოდებით უკვე ებრძვიან. ნიკა დაასრულე. რომელიც ყველაზე უფრო ძლიერი სახეა ჩემი აზრით ქართველი ხალხის ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში. ყველაზე ძლიერი და ყველაზე ადეკვატური. ამიტომ მგონია, რომ ეს ვერ მოხდება საქართველოში ვერასდროს და ამერიკის შეერთებული შტატები იქ და ამერიკის შეერთებული შტატები აქ არის ორი დიდი სხვაობა. ნამდვილად ორი დიდი განსხვავებაა, იმიტომ რომ იქ 20 წელი იბრძოდა ამერიკელი ხალხი მთლიანად დიდი მსხვერპლის, უზარმაზარი ფულის იქ ჩადების მეშვეობით, რომ ცივილიზაციური არჩევანი შეეცვალა ამ ქვეყნისთვის. საქართველოში ამერიკელი ხალხი არ იბრძვის ჩვენი ცივილიზაციური არჩევანისთვის. ეს ამ ხალხის და ამ არჩევანია ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. ამაში ჩვენ არავის დახმარება არ დაგჭირვებია. აქ ამერიკელები იბრძვიან იმისთვის, რომ სხვა თავზე არ მოგვახვიოს სხვა ცივილიზაციური მიმართულება და ისინი ამაში იქნებიან წარმატებულები, ისე როგორც ევროპელები. მე ამის ღრმად მწამს და ეკა ბოლოს ძალიან მინდა გთხოვო, რომ არ ინერვიულო, იმიტომ რომ მიუხედავად შენი განცხადებებისა, მე ვიცი რომ ეს ანერვიულოა, შვილებს თხოვე რომ არ ინერვიულო პირველ რიგში, ეს არის პატივი, როდესაც სუსი ასე იბრძვის და ამ ხელისუფლების ბნელი დაჯგუფებები ასე იბრძვიან შენს წინააღმდეგ. პატივია ნამდვილად. მე მგონი, საერთოდ უკვე სირცხული ხდება ნელ-ნელა ამ ქვეყანაში, თუ სუსი არ გითვალთვალებს, არ გისმენს და ბოლო-ბოლოს სირცხული გახდება თუ ციხეში არ ზიყავ. ეხლა ჩვენ ასეთ სახელმწიფოში ცხოვრობთ. იმედია მაქამდე არ მივალთ და ვიქნებით გარეთ და დავსვავთ კრიტიკულ შეკითხვებს და ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა იყოს უკეთესი ნამდვილად და ქონდეს არჩევანის თავისუფლება. მე იმედი არ მაქვს, მე სრულიად დარწმუნებული ვარ ამაში.